Ne var Zaza Beşaşvili? İgi ve Zuzu. Soda Beberi Uge 30-30 წლის მსახიობი. Я очень дорогой человек. Меня никто не понимает. Ცეკვასთან მე ვხედავდი ბზა თეატრალურ ინსტიტუტ დავამთავრე და მე უნდა გამევლო ყოველ სხვა სტენდი. ეხლა ისე ნანო. აი ეს რაღაცას შვები. მეწყვილი არის ოქროს გოგო. სიმბოლურად არ ვამბობ, მართლა ოქროს გოგოა. ეს მაგით აიქე. ძალიან რთულად ვიმართავ ის მე რა არის და პროფესიონალში ეს ძალიან რთულია, როცა ეს უნდა მოიწონა. ეს ხაერს აზრი მაქვს, ეს დეგენერატი შეიძლება. ალაშაში ხალხნო მიშვენ.